სავენახე ნიადაგების გამდიდრების მიზნით გაერთიანება ღვინო ბოლნისისა და კომპანია კომპოსტს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის ფარგლებში დღეს ბოლნისის მუნიციპალიტეტში, კერძოდ სოსო ქობულაძის ვენახის ეკოლოგიურად სუფთა ბიოკომპოსტით გამდიდრება მოხდა. კომპანია კომპოსტმა საპილოტე პროგრამის ფარგლებში გაერთიანება ღვინო ბოლნისის წევრებს უფასოდ გადასცა ჭაჭა კლერტის ბაზაზე ბიოლოგიური ორგანული ნარჩენების კომპოსტი, რომელიც დააბალანსებს ნიადაგის ნაყოფიერებას და გაამდიდრებს ყურძნის გემოვნურ თვისებებს. საპილოტე პროექტის ფარგლებში კომპანია კომპოსტის კონსულტანტებმა მევენახეებს მიაწოდეს ბიოსასუქზე ზოგადი რეკომენდაციები და ესაუბრნენ განვითარების შემდგომ ფაზაზე. დღევანდელი აქტივობა ბოლნისის აგროცენტრის უშუალო ჩართულობით მიმდინარეობდა. ჯერ შევისწავლეთ ბოლნისის ნიადაგები და კონკრეტულად შევისწავლეთ სავენახე ნიადაგები, რაც ჩვენი ინტერესების ქვეშ იყო. აღმოჩნდა, რომ ჩვენ ნიადაგებს სჭირდება გამდიდრება. მესამე წელია ჩვენ ამ კვლევების შემდეგ მივადექით კომპანია კომპოსტს, რომელიც აწარმოებს ბიოლოგიურად, ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტებს და განსაკუთრებით აღსანიშნავია აქ ის, რომ ის ამ პროდუქტს ამზადებს, ამ კომპოსტს ამზადებს კონკრეტულად ჭაჭისა და წიფწისაგან და კლერტისაგან. ჩვენ გადმოგვეცა უფასოდ და ჩვენ ახლა აქ ნახავთ, რომ მევენახეები, ჩვენ მევენახეებს შორის, ჩვენ წევრ მევენახეებს ვუნაწილებთ ამ სასუქს და დავაკვირდებით წლევანდელ წელს როგორ იმოქმედებს და გაისის მოსავლით მივმჟელებთ როგორ გამოგვადგა ეს. მემორანდუმის ფარგლებში შპს ბიოკომპოსტმა გაერთიანება ღვინო ბოლნისს საჩუქრად გადასცა მისი ნაწარმი, რომელიც დამზადებული არის ჭაჭა კლერტის ბაზაზე. შედეგად მივიღეთ სუფთა, ბიოლოგიურად სუფთა სასუქი, რომელსაც დღეს მევენახეები შეიტანენ თავიანთ ვენახებში. 21 წელს გავაკეთეთ ამ მიწის ანალიზი და გაირკვა, რომ აკლია რაღაც მინერალები რა, ბუნებრივი მინერალები. ეს როგორც ბიოვენახი გადავწყვიტეთ, რომ მოგვეძებნა ისეთი სასუქი, რომელიც შეიცავდა იმ მინერალებს, რაც ამას აკლია ქიმიურად და ასეთი ამოვაჩინეთ კომპოსტი ქვია ასეთ მინერალს და სასუქს და იმასთან დავიწყეთ თანამშრომლობა და პირველი შემოტანა არის ახლა ეს და რაც შეეხება მოლოდინს, მოლოდინი იქნება მე მგონი არ გავაფუჭებთ საქმეს და უკეთესობისკენ წავა კიდევ.